ინგოროყვას კლინიკის ექიმები 4 წლის ბავშვის სიცოცხლისთვის იბრძვიან მოზარდი რეანიმაციულ განყოფილებაში კომატოზურ მდგომარეობაშია. ბავშვი მარნეულიდან თავში ცეცხლნასროლი ჭრილობით გადმოიყვანეს. უბედური შემთხვევა სახლში მოხდა. მთავარის ინფორმაციით ბავშვი უფროსმა ძმამ დაჭრა, რომელსაც თოფი თამაშისას გაუვარდა. ირაკლი ბახტაძე არკვევს მომხდარის დეტალებს და ისახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი, პირველ რიგში როგორი არასრულწლოვნის მდგომარეობა, რას ამბობენ ექიმები? 4 წლის მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის კრიტიკულად მძიმე. რამდენიმე საათის წინ მას ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაცია და ის ცოტა ხნის წინ გადაიყვანეს საოპერაციო ოთახიდან რეანიმაციულ განყოფილებაში. არსებული ინფორმაციით მოზარდი ამ დრომდე ისევ რჩება მართვით სუნთქვაზე. შემთხვევა კი გუშინ მოხდა მარნეულის ერთ-ერთ სოფელში. ადგილობრივები, როგორც მთავარარხთა ყვებიან, არასრულწლოვან ძმას პნევმატური იარაღიდან ტყვია გაუვარდა, რომელიც 4 წლის მოზარდს მოხვდა. მიიღო დაზიანებები თავში, რის შემდეგაც უკვე მოზარდი ბუნებრივია გადაიყვანეს მარნეულში არსებულ ერთ-ერთ ჰოსპიტალში. მას გაეწია პირველადი სამედიცინო დახმარება, თუმცა სიმძიმის გათვალისწინებით ის უკვე სასწრაფო სამედიცინო დახმარებამ გადმოიყვანა ინგოროყვას კლინიკაში, სადაც, როგორც უკვე გითხარით, მას ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაცია. მთავარი არხის გადამღები ჯგუფი დღეს ვიმყოფებოდით სწორედ იმ სოფელში, სადაც ეს შემთხვევა მოხდა. მეზობლებისთვის გაუგებარია, თუ როგორ მოხდა 7 წლის მოზარდის ხელში კისტის თოფი, რომლითაც მან გაისროვა. ჩვენ ასევე ჩავწერეთ მოზარდის მამა, რომელიც ბუნებრივი ახლა არის მძიმე ემოციურ მდგომარეობაში და ბევრს არაფერს არ გვიყვება. ამბობს მხოლოდ იმას, რომ მისთვის ახლა მნიშვნელოვანია, რომ მისი მცირეწლოვანი შვილი გადარჩეს. ჩემი შვილი კარგად არის, არ მინდა ამამბის გაშუქება. ორი ბავშვი თამაშობდა და რაღაცნაირად გაუვარდა. ახლა ყველაფერი კარგად არის, საუბარი არ მსურს. დღეს გავიგე, რომ ეგუბედური შემთხვევა მომხდარა. თამაშის დროს 4 წლის ბავშვ 7 წლის ბავშვმა ტირის თოფიდან ესროლაო. უფრო გაუვარდა როგორც ჩანს. საერთოდ ბავშვს იარაღი ხელში რატომ უნდა ჰქონდეს? ტირის თოფის ტყვია ბავშვს თავში აქვს. ექიმებმა არ ამოიღეს, რომ უფრო არ გართულდეს სიტუაცია. ჩვენ ასე გავიგეთ. გავიგე ეს საშინელი ამბავი, გუშინ მოხდა. ბავშვს ტყვია, როგორ მოხდა არ ვიცი. ოჯახი ქვემოთ ცხოვრობს და დეტალები იმას გითხეთ. უნდა აღინიშნოს ის გარემოებაც, რომ მაშინ, როდესაც მშობლებმა მცირეწლოვანი შეიყვანეს კლინიკაში, ექიმებს უთხრეს, რომ მან თამაშის დროს თავი დაარტყა ბლაქს საგანს და მიიღო დაზიანებები. ის შემთხვევა, რის გამოც ბავშვი კლინიკაში მიიყვანეს, ეს შემთხვევაც დაუმალეს მშობლებმა და ნათესავებმა მედიკოსებს, რაც ბუნებრივია გახდა უფრო მძიმე შედეგი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის კოდექსის 124 მუხლით, რაც ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმეან მძიმე დაზიანებას ითვალისწინებს. გაუფრთხილებლობით, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს მშობლებმა უკვე მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია, თუ რა ვითარებაში მოხდა ეს შემთხვევა. შემოიყვანეს, უმძიმესი იყო, რა ვიცი, ხა დათვალიერებით რაც ნახეთ და მშობლების გადმოცემასაც, როგორც დავეყრდენით, ქალატვინის ტრავმა იყო, ჭრილობა იყო, რა გითხრა, სასიცოცხლო ფუნქციების მოშლა, მაგრამ სწრაფადვე, ნუ იმ წუთში რეანიმაციული ღონისძიებები ჩატარდა და ინტუბირთან გულის გაჩერება არ იყო, რაც მართალი მართალია, დასტაბილდა აბსოლუტურად ყველაფერი. ბავშვი იყო პატარა და ვინაიდან ჩვენ ბავშვის ნეიროქირურგიული სატოლი არ გვაქვს, ამიტომ გადავარეფერალეთ სხვა კლინიკაში, როგორც ინგოროყვას კლინიკაში გადარეფერავდა. ერთ ბავში, როგორც ვიცი, არის 5 წლის, 4-5 წლის. 4 წლის მოზარდი ამ დრომდე რჩება კლინიკაში, როგორც გითხარით, ის სულ რამდენიმე საათის წინ გადმოიყვანეს მარნეულის ერთ-ერთი კლინიკიდან ინგოროყვას კლინიკაში, სადაც მას უკვე ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაცია. რჩება ისევ მართვის უნთქვაზე. ჯერჯერობით ინგოროყვას ექიმები მედიასთან კომენტარს არაკეთებენ.